უძრაობა ხალხში, უძრაობა სრულიად ირგულყოლა თვალები გახდომია უაზრო. იქნებ მე ამ წვიმაში გზა რომ დამისრულია შენი ნახვა მოვასწრო, შენი კოცნა მოვასწრო. წელი ჩემი სხეული სწველი ფინალურია, მინდა თვალზე წრემლები, აღუგლების დაკრება და ღრუბლების გარშემო ერთხლები რომ უვლია შენი ქარის გაქრება, შენი სუნთქვით გაქრება. მარტოობა ოთახში, მარტოობა რთულია, რაღაც ნისლის მაგვარი შემოიჭრა ფანჯრიდან, რომ არ გამომეხტია შენი სიყვარულიდან, ეგ თვალები დამჭრიდა, ეგ ღიმილი დამჭრიდა. უთქმელი განშორება ჩემთვის არაფერია, შენ ხომ ღვაში დაკარგულ მარგალიტის ფასი ხარ. მისას ოცულოდ იდგან მთები გამოძევლია, ისდი რალაბაზი ხარ, ისდი რალაბაზი ხარ. ლამპიონი ჩემსავით მათაც მოუცხენია, თავდახრელი გამყურებს ქუჩას მთვრალი მოტივით. ჩაქრალია იმედი მისი ნატურა, ნატურა შენი სამოლოდინი, შენი ზღვა მოლოდინი. თვარე თითქოს ჯალათი დალექტივი სულია, თავი მოჭრე ქალაქს და მზე გაგორდა აიცი. კარგო ისე მიყვარხარ, ქოცნა ისე მცხურია მაგ ტუჩებმა რაი, მაგ თვალებმა რაი. უძრაობა ქალაქში, უძრაობა სრულია, ირგვლივ ყველას თვალები გახდომია უაზრო. იქნებ მე ამ წვიმაში გზა რომ დანისრულია შენი ნახვა მოვასწრო, შენი ნახვა მოვასწრო, შენი ნახვა მოვასწრო, შენი ნახვა მოვასწრო. დუდუნ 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 შენ ფუტრესი ალაგონე ფუტუნი ნუგეშ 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 ნუგეში ყვამლი იდგა მატარებლის კუბეში. რადგან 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 რადგანაც შორს წახვედი ჩემგანაც და მათგანაც. ჩხარი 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 ამ სუფრაფი ვაგონების არის.